ბევრი რამე გვაქვს გასაკეთებელი და ბევრ რამეს კიდე თქვენთან ერთად გავაკეთებთ აუცილებლად. ყველაზე მეტად მე ვიყავი მეოცნებე თქვენი შეხვედრისა. და ძალიან ჩქარა. მეოცნებე არა უშავს, ჩემი შეხვედრა რო გინდოდათ ეგ კარგია. თქვენი შეხვედრა მინდოდა ძალიან კარგად. თუ თქვენ დედას, თუ თქვენ მეზობლებს და თქვენ სამ მეგობროს ვეხვეწები ვერ იქნა და ვერ შევხვდით. რა დაგიშავეთ ყიბულება, გვითხარით? თქვენ ვერ გნახეთ? მე ვერ შევხვდი, თქვენ ვერ აი შევხვდით. რად გინდა შენ პირდები და მომავტყვე ხვდელისა და ბიაყვანიც არ იყოს და ჯობია გავჩუმდე. კარგი. კარგი. პირველი ყოვლისა გეკითხებით, რატომ გაგვიშენეთ საავადმყოფო იქ, სადაც ავადმყოფები ვერ მივდივართ? და არ დადის სამოქალაქო ტრანსპორტი. ტაქსი ძალიან ძვირია. ვარც შეგვიძლია ფეხით 1 საათია მოვდივარ ჩემი სახლიდან აქამდე. რა მოხდება? ტყუილად დგას ავტობუსები მოედანზე და ერთი ორი რეისი მაინც გაკეთონ, აქედან მიგვიყვანონ და იქიდან მისულები წამეიყვანონ. გამოვიძახე ტაქსი. საიდან მოდის გამოძახილებული ტაქსი არ ვიცი. აქ მოსვლამდე გადამახტევინა ხუთი მანეთი. დაუჯექი შენ და საავადმყოფოში მისვლამდე გადამახტევინა სამი მანეთი. სულ ტაქსში გადავიხადე რვა მანეთი. რამდენი მაქვს პენსია? არ მესმის კი. ქვემოთ უფრო მოსახერხებელი იყო, ცოტა შორს იყო, ხო? ქვემით ცოტა შორს იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი მანქანით მაინც მივდიოდით. ეხლა ორი მანქანა უნდა გამოიცვალე და ქვეყანა აშენდა, ქვეყანა აშენა სააკაშვილო და ეხლა როგორ არის? თვითონ ქალაქში რა ხდება? გზებზე რამე პრობლემები არის? აი თქვენ რას უყურებთ? გზაზე მე არ დავდივარ ბატონო, თქვენ დადიხართ და ხედავთ თუ კაია რამე. არა. ყველგან არის ჭა დამოხტილი, ყველგან არის ტრუბები ჩაკვეხებული, ჯოხები რო არ ჩავარდეს ვინმე, ყველგან არის აგურები ჩამოლეკული და მე დავდივარ ფეხით. არც ერთი დედა ვერ უშვებს სკოლაში ბავშვს თუ არ წახვა ისე. ყველას ეშინია რო ჩავარდეს შიით. უკეთესობისკენ არის თუ არა სიტუაცია? უკეთესობიდან რა არის, ყოველი კაცი დარბის, ფული მას ეცხა, ყოველი კაცი დარბის. ისიათ მომეცი, ყოველი დარბის ძველ მანებში რო ახლის ყიდვისთავი არ აქვს და კარგად რო გონდეს საქმე მოწყობილი ასე არ იქნება. ჩამეერე მაღაზიებში და გადაშალე ვეულები. 2000, 3000, 5000 მანის ნისი აქვს. კაცი რო ნისიათ პურს იყიდის, იმას რაც უნდა დეპუტატი ამიხსენი. ამიხსენი. არ უნდა, არაფერს. ა ძალიან კარგია. წყალს მიაქვს ტემული. წყალს. შავ ორზეა შეერთებული ჩვენი ბინები. წყალი გრაფიკით ახანა რატო უნდა იყოს? 12 საათზე გეითიშება. გეტყვი ეხა მაგაზე. ხო, მოვა 3 საათზე, 4-ზე. ამიტომ ეხა მაგაზე თანხა გამოყოფილია, მუშაობს უკვე მაგაზე ის ხალხი, ვინც წყალზე უნდა იმუშაოს. შესაბამისად, მთავარი პრობლემა რაც მესმოდა ამ წლების განმავლობაში იყო, რომ ხარისხი არის ცუდი ამ წყალს. თორე გრაფიკთან დაკავშირებით უფრო ნაკლები იყო შენიშვნები. ეხა მიდის სარემონტო სამუშაოები, ამიტომ არის გრაფიკი ისევ იგივე, თორე მას შემდეგ რაც სარემონტო სამუშაოებსაც დავამთავრებთ და იქნება საშუალება, რომ ის გამწვენდი ნაღებობა აღვადგინოთ, უკვე წყალიც იქნება უფრო კარგი ხარისხის და უფრო დიდი. ამიტომ მაგაზეც შარშან შევხვდით გაზს. ხო, გაზს რაც შეეხება, აქ არის ჩვენ ეხა მუხურიდან გადმოგვყავს და სადღაც 15 სექტემბრისთვის გაზი იქნება შემოყვანილი კინოთეატრ ჩაორთან. ამ პრობლემების მოგვარება არ უკავშირდება რომელიმე თარიღს და მით უმეტეს არ უკავშირდება არჩევნებს. მთავარი არის, რომ ამ პრობლემების მოგვარებაზე მუდმივად ვიზრუნოთ და ეტაპობრივად ეს პრობლემები გადავწყვიტოთ. მაგალითად, პირველი პრობლემები, რომელიც დახვდა ქალაქში, იყო გაჩერებული შახტა, ჩავარდნილი რკინიგზა, გადახდილი სახურავები ყველა კორპუსზე აბსოლუტურად, უგზოობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი. დღეს ამ საკითხებთან დაკავშირებით პრობლემები არის ნაკლები. მე ვიქნები სავარაუდოდ კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან ტყიბულის მუნიციპალიტეტში.